Dilam shtobisa kidev ertkhal tken uqrobt kurier 9 saatze. Ukrainis energo obyektebze Rusetis morgierishi raketebita da upiloto sapreni aparatebit okupantebma aghamit Ukrainis svadasva regionshi sheutie. Sapetkebebi iqo Kievis, Vinitsis, Dniepropetrovskis, Zaporozhyesa da sva olkhebshi. Ghamis ganmalobashi ramdenime saatit kveqnis mashtabit gamotsxadebuli iqo sahaero gangashi amokmeda sahaero tavdatsvis sistema. Ukrainuli tavdatsvis informatsiit ghamis ierishisas Kievshi qvela droni chamoagdes. Ukrainis sakhmtsipo energokompaniyam ki chota khnis tsin gaaketa gantskhadeba rom Rusetis mkhridan shetevis shedegad 4 olkhshi dazianebulia elektroenergetikuli infrastrukturis obyektebi. Energoobyektebis garda ghamis ganmalobashi sheteva iqo Kharkovze, Donetskze, Khersonsa da Sumis olkhebze aris mskhverbli. Ukrainis generaluri shtabis informatsiit okupantebs Kramatorskis mimartulebit ierishebi gaaktivurebuli aqvt. Საბრძოლო მოქმედებები არწყდება ღაზის სექტორში, სადაც ისრაელის ოპერაციები გრძელდება. ამავე დროს ჰეზბოლას ხელმძღვანელი სატელევიზიო მიმართვაში ისრაელსა და კვიპროს დაემუქრა. ჰასან ნასრალას თქმით, ფართომასშტაბიანი ომის შემთხვევაში ისრაელი მათი რაკეტებისა და დრონებისგან დაცული ვერ იქნება. ის ასევე პირველად დაემუქრა კვიპროსაც, ამის მიზეზად ჰეზბოლას ხელმძღვანელობა ის ფაქტი დაასახლა, რომ ქვეყანა მათი აეროპორტებისა და სამხედრო წვრთნებისთვის ბაზების გამოყენების ნებას ისრაელს აძლევს. Თუმცა ოფიციალური ცნობით მსგავსი შეთავაზება კვიპროს ისრაელისთვის ომის დაწყებიდან არ გაუკეთებია. Წყლის მაგისტრალური მილსადენის დაზიანების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 192 და 306 მუხლებით, რაც გაუფრთხილებლობით ნივთის დაზიანებას ან განადგურებას და უკანონო ქმედებით გარემოსთვის მნიშვნელოვანი ზიანის მიყენებას გულისხმობს. სოფელ წიწამურთან მილსადენი 3 დღის წინ დაზიანდა, რის გამოც დედაქალაქის ნაწილი უწყლოდ დარჩა. ამჟამად GVP-ს აბონენტთა ნაწილს წყალი სპეციალური გრაფიკით მიეწოდება. აღგენთის სამუშაოები დაზიანების სიმძიმიდან გამომდინარე კიდევ რამდენიმე დღე გაგრძელდება. ამ პერიოდში კომპანიის ინფორმაციით დედაქალაქის 5 წერტილში სასმელი წყლის ცისტერნები იქნება განთავსებული. ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტზე იმსჯელებენ დღეს დილიდან დეპუტატები. საკითხის განხილვა ერთდროულად რამდენიმე კომიტეტზე იგეგმება. საპარლამენტო უმრავლესობა კიდევ ერთხელ საუბრობს კანონში ცვლილებების მნიშვნელობაზე და ამტკიცებს, რომ ქვეყანა მისთვის პრინციპულად მიუღებელ თემებზე თვალი არ უნდა დახუჭოს. კონკრეტულ საკანონმდებლო პაკეტს აზრმოკლებულს მიიჩნევს ოპოზიციის ნაწილი და მას მართველი გუნდის წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილად მიიჩნევს. სრულიად ასმოკლებული კანონპროექტია, რომელიც არ პასუხობს არც ერთ რეალურ გამოწვევას, გარდა იმისა, რომ რაღაც სრულიად გაუგებარ შეზღუდვებს აწესებს ნებული საბაოჯამში ის ხალხი, ვისაც ეხება შეზღუდვები, თუმცა კინოთეატრები, რომელიც ფილმები უნდა დააცენზუროთ, ისინიც კი ხვდებიან, რომ საბაოჯამში ყოველდღიურ შემთხვევაში 26 ოქტომბრამდე გასტანცეს ყველაფერი. საქართველოში უნდა იყოს კანონი, რომელიც აკრძალავს ერთსქესიანთა ქორწინებას, ტრანსგენდერად გადაკეთებას ერთი სქესი და მეორეზე და ასე შემდგომ, რაც არის პრინციპულად მიუღებელი ჩვენი იდენტობისთვის და ქართული ხალხისთვის, რაც დამწუხაროდ ისეთი სათვალე გაუკეთეს ოპოზიციას, რომელიც ზოგადად პრობლემას ვერ ხედავს ვერაფერში. ამიტომაც არის, რომ ხალხმა აირჩია მშვიდობა და უარი უთხრა ომს და ირჩევს ტრადიციებს და უარს ეუბნება LGBT პროპაგანდას. ჩვენ ვალდებულებად, რომ საზოგადოების უმრავლესობის ნება შევასრულოთ და ეს კანონი აუცილებლად მიიღოთ. დღესვე პარლამენტში იწყება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევის პროცესი. იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე კანონმდებლობის შეკითხვებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილი 3 კანდიდატი, გიზო უბილავა, ბადრი შონია და გოჩა ჯეირანაშვილი უპასუხებენ. შერჩევის მთავარ კრიტერიუმებად უმრავლესობა მოსამართლეობის კეთილსინდისიერებასა და კომპეტენტურობას ასახელებს. სამ ვაკანტურ ადგილზე წარმოდგენილია 3 კანდიდატი, ესეა კანონმდებლობით გათვალისწინებული. შესაბამისად ჩვენ გვაქვს სივრცე იმისთვის, რომ ან სამივე შევარჩიოთ და სამივე აირჩიოს შემდგომ საქართველოს პარლამენტმა, ან შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღოს, თუ კი გადაწყვეტს, რომ სამივე არ არის მიზანშეწონილი, რომ იქნეს არჩეული. კეთილსინისიერება და კომპეტენტურობა არის ის ორი კონსტიტუციური პრინციპი, რასაც უნდა აკმაყოფილებდნენ კანდიდატები. შესაბამისად ჩვენ ამ კრიტერიუმების შეფასების თვალსაზრისით გვექნება შეკითხვები კანდიდატებთან.
ერთი დღე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის პროცედურამდე. სალომე ზურაბიშვილის მოტივირებული შენიშვნების განხილვა იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე ხვალი გეგმება. მართველი გუნდი პრეზიდენტის მიერ საარჩევნო კოდექსში ცვლილებების დაბლოკვას მორიგ დესტრუქციულ ქმედებად აფასებს, რომელიც მათი განმარტებით აუცილებლად დაიძლევა. ცვლილებებს უმრავლესობის მხრიდან ძალის კიდევ ერთ დემონსტრირებად აღიქვავს ოპოზიცია. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტის ვეტოს ქართული უცნობა დაძლევს, ამ ვითარებაში რვაგვერდიან პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებში ახსნილია, თუ რატომ არის საფრთხის შემცველი საარჩევნო კოდექსის ქართული უცნობის მოდელი, რომელიც ის აუქმებს კონსენსუსზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებებს. შესაბამისად, ეს კიდევ ერთი გაუარესებაა და კიდევ ერთი ძალის დემონსტრირება იმისთვის, რომ ძალაუფლების უზურპაცია ერთპარტიულად ქართულ მოსდებამ განახორციელოს. პრეზიდენტისგან ზოგადად დაუსაბუთებელი ვეტოების, ზოგადად დესტრუქციული ქმედებებით ვართ განებივლებული სამწუხაროდ და როგორც იყო ყველა წინამორბედი ვეტო დაძლეული, ესე იქნება დარწმუნებული ვარ ეს ვეტოს დაძლეული, იმიტომ რომ პარლამენტი და ლეგიტიმური უმრავლესობა მუშაობს ქვეყნის ნორმალური ფუნქციონირებისათვის და ვერც სალომე ზურაბიშვილი და ვერც მისი მეგობრები, ესე ვთქვათ, ახლად გაჩენილი მეგობრები ვერ შეუშლიან ხელს ქვეყნის სწორ ფუნქციონირებას. თურქეთ-საქართველოს მატჩი შეაფასა ღამის კურიერის პირდაპირ ეთერში საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა. ლევან კობიაშვილის განმარტებით თამაშმა დაამტკიცა, რომ საქართველოს ნაკრები ღირსეულად იმყოფება ევროპის ჩემპიონატზე. აქვე ფედერაციის პრეზიდენტმა გულდასაწყვეტი უწოდა ისტორიული მატჩის საბოლოო შედეგს. კობიაშვილმა ისაუბრა 22 ივნის ჩეხეთთან გასამართ მატჩზეც, რომელიც მისი შეფასებით მარტივი არ იქნება. დარწმუნებული ვარ, თითოეული ქართველი, რომელიც დორტმუნდში იყო სტადიონზე, რომელიც მათ შორის საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა ადგილებიდან ჩვენ გუნდს გურში. და გამოშვების ბოლოს შეგახსენებთ, რომ დღის ყველა ახალი ამბის ნახვარცლად ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.gi შეგიძლიათ და გემშვიდობებით 10 საათამდე დროებით. დიდი მადლობა ანუკე.